Dilemșidobis 19 საათი 18 წუთი გახლავთ დილის არხის ფორმატში განმავლობთ მუშაობას და როგორც დავაანონსე ჩვენ ახლა ხელოვნური ინტელექტზე ვისაუბრებთ უფრო სწორად იმ შესაძლებლობაზე რომელიც სკოლის მოსწავლეებისთვის ამ კუთხით და მიმართულებით იარსებებს მოკლედ სკოლებში ხელოვნური ინტელექტის კლუბები ამ საკითხზე სასაუბროთ ჩვენ რადიო მედი სტუდიაში მასმისლობთ ქალბატონ ნარანდი ხამინჯიას სილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპიუტერული და ელექტრონული ინჟინერიის პროფესორს და ასევე სოფი ბზიშვილი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საგრანტო პროგრამების კოორდინატორია. Დილომშვიდობისა ქალბატონებო, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა, რომ დილას იწყებ ჩვენთან ერთად. ქალბატონო, პირველ რიგში თუ შეგიძლიათ ძალიან მოკლედ გვითხრათ, როგორც სიახლე, როდიდან იგეგმება, რა ფორმატის იქნება ეს კლუბები სკოლებში? Თბილისის სკოლებს მოიცავთ მთელ საქართველოს და შემდეგ უკვე გავშალოთ თემა მიზანზე, საგრანტო მიმართულებაზე და ამ მიმართულებით ქვეყანაში არსებულ რეალობაზე. Სულ საქართველოს მასშტაბით, ანუ რეგიონების შეხედვით შეირჩევა 30 სკოლა, უპირატესობა ენიჭება საჯარო სკოლებს. Ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ დავატრენინგებთ მასწავლებლებს და შემდეგ უკვე მასწავლებლები წარმართავენ კლუბებს და თითოეული სკოლა იღებს სამცალ რობოტს, რომელზეც მოსწავლეებმა უნდა დატესტონეს ალგორითმები. გასაგებია. თქვენი საელჩოს მხრიდან სწორედ ამ მიმართულებით ახლა ამ კონკრეტულ თემაზე რადგან საუბრობთ, დაინტერესება მხარდაჭერის გამოხატვა ფინანსური რამ გამოიწვია და მიზანი რა არის? Გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ეს პროგრამა დაფინანსებული არის ამერიკის საელჩოს დემოკრატიის კომისიის ცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში. Ეს პროგრამა არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დაფინანსებული, უკვე 2010 წელს მეტია ხორციელდება და მოიცავს სხვადასხვა მიმართულებებს. ძირითადი მიზანია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქვეყნებში 1994 წლიდან ხორციელდება ცენტრალური, აღმოსავლეთ ევროპის და პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებისათვის და იგი ემსახურება სხვადასხვა დემოკრატიული ინსტიტუტების, სამოქალაქო საზოგადოების განმტკიცების, სამოქალაქო განათლების და განათლების ადვოკატირების და მედიას თავისუფლების საკითხების განმტკიცებას სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენ შემთხვევაში ყოველწლიური პროგრამაა, რომელიც საკონკურსო გზით ცხადდება საქართველოში და არასამთავრობო ორგანიზაციებს, უნივერსიტეტებს და მედია კომპანიებს საშუალება აქვთ, რომ მიიღონ მონაწილეობა. სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით ხდება პრიორიტეტების გამოყოფა ყოველწლიურად. შარშან დაემატა სასიამოვნო ცვლილება, კერძოდ შევიდა ზოგადი განათლების ასპექტი ამ პროგრამაში. გამოცხადებული იყო ამასთან ერთად ეკონომიკური ზრდის, სოციალური ინტეგრაციის და სოციალური ინკლუზიის თემები, ასევე სამოქალაქო საზოგადოების განმტკიცების თემები და სწორედ აი ამ ზოგადი განათლების დამატებით საშუალება მიეცა უნივერსიტეტებს, რომ განეხორციელებინათ პროექტები, რომლებიც სკოლებს საშუალებას მისცემს, რომ ჩაერთონ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებში, რომელსაც ქალბატონი ნანა, რომელსაც ამჯერად საუბრობდა. გასაგებია. ქალბატონ ნანა, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს წარმოადგენთ და როდესაც პროდიუსერთან ერთად ამ თემაზე ვისაუბრეთ, პირველი ასოციაცია ჩემი იყო ტექნოლოგიებთან მიმართებაში. მართალია, ის ცოტა სხვა მიმართულება, ეს სხვა, მაგრამ ჯამში მათ თანამედროვე ტექნოლოგიები აერთიანებთ. და უმაღლეს სასწავლებლებში რამდენიმე წლის წინ ერთგვარ ტრენდული იყო და მე სკოლებში და დამოუკიდებელი წრეებიც იყო, თუმცა უმაღლეს სასწავლებლების მიმართულებით, ასე ვთქვათ, როგორც სიახლე და აქტივობა ეს ჩაცხრა და ნუ რაღაც დაიწრიტა და რამდენიმე ლაბი დღეს ამდენად ვიცი მუშაობს და ძალიან მიხარია და უბრალოდ ოთახად არ დარჩა რაღაც თემატურ ოთახად. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ თქვენს უმაღლეს სასწავლებელს ამ კუთხით კარგი გამოსვლა აქვს. საკმაოდ კარგად იყო ხოლმე წარმოდგენილი სხვადასხვა ტექნოლოგიურ სამეცნიერო გამოფენებზე. ვაკის პარკი კარგად ჰქონდათ, ასე ვთქვათ, აფისებული ამ მიმართულებით პანდემიამდე. მოკლედ, აი ამ მიმართულებით არსებული გამოცდილების, რა გამოცდილების გამოყენებას ფიქრობთ და როგორ ხედავთ რესურს, ინტელექტუალურ რესურს უკვე სკოლებში? ზოგადად მასწავლებლები ალბათ პროფილურად მიახლოებულნი იქნებიან ამ თემასთან, მაგრამ აი ამ საკითხის გადაწყვეტას რამდენად ადვილად ვარაუდობთ?
პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ იგი მადლობა რომ ამერიკის საელჩოს ამ ტიპის პროგრამების დაფინანსებისთვის, იმიტომ რომ ხშირად აქვთ ესეთი პროგრამები, რაც ხელს უწყობს მოსწავლეების არაფორმალურ განათლებას და გარდა ამისა ისიც უნდა აღვნიშნოთ რომ ჩვენი პარტნიორი აი ამ პროექტში არის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი და სწორედ ის დაგვეხმარება სკოლებთან ურთიერთობაში. Რაც შეეხება ტექნოლაბს, ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს არის ფაბლაბი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში და სწორედ ფაბლაბის გამოცდილებით აი შარშან მაგალითად ერთ-ერთმა ჩვენმა თანამშრომელმა მიიღო ეგრეთ წოდებული ელამნაი გრანტი, კურსდამთავრებულთა გრანტი ისევ და ისევ საელჩოსგან და ჩვენ განვახორციელეთ 100 სკოლის მოსწავლე გოგოსთვის საინჟინრო სკოლა. აი სწორედ იქ დაიწყეთ ამ პატარა რობოტების გაკეთება, რომელიც ამ ფაბლაბის ბაზაზე შეიქმნა და ახლაც ფაბლაბის ბაზაზე შეიქმნება ის 90 რობოტი, იმიტომ რომ თითო სკოლა სამ-სამ ცალს მიიღებს, რომელიც დაურიგდებათ ამ სკოლებს. ანუ აი ამ გამოცდილებას ჩვენ უწყვეტად პროექტიდან პროექტამდე ვიყენებთ. Ხოლო მასწავლებელთა კომპეტენციას რაც შეეხება, აი მაგალითად ეხლა გვაქვს მიმდინარე პროექტი, რომელიც გულისხმობს 3 წლის განმავლობაში საქართველოს 100 სკოლაში ტექნოლოგიური კლუბების შექმნა. მათი პროფილი სხვა არის, ისინი სწავლობენ კონკრეტულად ან Python-ს, ან graphical designs, ან web development-ს და იქ უკვე მასწავლებლები არიან ჩართული სხვადასხვა პროექტებში და ჩანს ამ მასწავლებელთა რესურსი, რომლის განვითარება არის შესაძლებელი. Და თვითონ ეს მასალები, რომელსაც ვიყენებთ ჩვენ, ეს ძალიან საინტერესოა, მასალები, რომელსაც ვიყენებთ ამ კლუბებისთვის, ეს არის მასაჩუსეტის ტექნოლოგიური ინსტიტუტის, ანუ MIT-ის მედია ლაბის მიერ შექმნილი ამერიკული სკოლებისთვის, იქ არის აპრობირებული, ჩვენ ამას ქართულად ვთარგმნით, ადაპტაციას უკეთებთ, დიახ, და ეს მას გარდა იმისა, რომ წელს იქნება ეს კლუბები, ეს მასალები იქნება ღიად დადებული და ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით ნებისმიერ სხვა გარე სკოლას, რომელიც პროექტში ვერ მიიღებს მონაწილეობას, დავეხმაროთ ამ ტიპის კლუბის გამართვაში. გასაგებია. დაახლოებით რამდენი სკოლა არის ამ პროექტის ამ ეტაპზე განხილული, როგორც სივრცე, სადაც ეს კლუბი იმოქმედებს და ხანგრძლივობა ფინანსური მხარდაჭერისა რამ პერიოდზეა გათვლილი? დემოკრატის კომისიის გრანტების პროექტები, როგორც წესი, მაქსიმალური ვადა არის 1 წელი, თუმცა შესაძლებელია უფრო მოკლევადიანი პროექტების განხორციელებაც. ჩვენთვის ყოველთვის არა მარტო ამ კონკრეტული პროექტის შემთხვევაში, არამედ ზოგადად დაფინანსებული პროექტებისთვის მნიშვნელოვანია და დიდ ყურადღებას ვანიჭებთ გრადობის კომპონენტს. ნანა მისაუბრა და ამ ხელოვნური ინტელექტის კლუბების პროექტშიც ძალიან კარგად არის ჩადებული ეს კომპონენტი, გამომდინარე იქიდან, რომ აი ფაბლაბზე ინფორმაცია, რომელიც განთავსდება პროექტის დასრულების შემდეგ, გავიმეორებ, რომ ხელმისაწვდომი იქნება შემდგომ უკვე სხვა დაინტერესებული პირებისთვის. გარდა ამისა, სკოლები აღინიშნა, რომ მიიღებენ ტექნიკურ დახმარებას რობოტების სახით და ესეც იქნება, ასე ვთქვათ, ერთგვარი ინოვაციური მიდგომა. ეს ჩვენს ლაბში, ასე ვთქვათ, ხარდაჭერილი ტექნოლოგიურად. რა თქმა უნდა, და საშუალებას მისცემს არა მარტო იმ კონკრეტულ სამიზნე ჯგუფებს ბავშვების სახით და მასწავლებლების სახით, რომ ამაზე მიიღონ და უშოთ რაღაცა გამოცდილება, არამედ მომსამომავლოდაც ეს რესურსი დარჩება და შეიძლება ათვისებული იყოს სხვა დაინტერესებული პირების. რამდენი სკოლა არის ამ ეტაპზე? 30 სკოლა არის ჩართული. ეხლა ცხადდება რეგისტრაცია, და ახლა იწყება ამ სკოლების შერჩევა. Და კრიტერიუმი შერჩევის სკოლის? მნიშვნელოვანია, რომ სკოლას ჰქონდეს გამართული კომპიუტერული კლასი, იმიტომ რომ ამ კომპიუტერები უნდა გამოიყენონ ამ ალგორითმების შესწავლისას და უნდა ყავდეს მასწავლებელი ტექნოლოგიების, ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების მასწავლებელი, რომელსაც შეუძლია ამ პროგრამის ათვისება. Და ესეც არის მდგრადობის ერთ-ერთი მახასიათებელი, რომ ჩვენ გარედან კი არ შევდივართ და გარედან კი არ შევყავს ტრენერის სკოლაში, არამედ თვითონ სკოლის მასწავლებელს ზრდით ისე, რომ მან უკვე შემდეგ შეძლოს ამ კლუბების წარმატება. Minimum ეს არის ორმაგი ეფექტის, ერთი მასწავლებლის კვალიფიკაციის სამაღლება და მეორე უკვე ამ მასწავლებლის მხრიდან მოსწავლეებისთვის ცოდნის მიცემა. გრადობასა და გრძელვადიანობაში ალბათ ყველა ვერ გამოვა ხელოვნური ინტელექტის სპეციალისტი, მაგრამ სკოლა დამთავრებულებს მინიმუმ ზოგადი განათლება მიმართულებით ექნება და თუ ვინმე გადაწყვიტავს განავითაროს ამ მხრივ თავისი ცოდნა, უმაღლეს სასწავლებლები არსებობს და შემდეგ უკვე საინტერესო არის რა პერსპექტივას ხედავთ, თუნდაც ამ თვალსაზრისით განვითარების გასაგებია, რომ ულტრა თანამედროვეა, დიდი მოთხოვნაა და ზოგადად
ხელოვნური ინტელექტის რაღაც მიმართულებებად იყოფა და მთელი მეცნიერება მოუწურავი, მაგრამ საინტერესო იქნება მაგალითად თქვენი თვალით ამხრივ დანახული დღევანდელი რეალობა ქვეყანაში და პერსპექტივაში რაც ხედავთ. აი ზოგად თემებზე ჩვენ განვაგრძოთ საუბარი მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ. რა საათი 32 წუთი გახლავთ, განვაგრძობთ დილის არხის ფორმატში მუშაობას და დიალოგს სკოლებში ხელოვნური ინტელექტის კლუბების შექმნაზე. ამ თემაზე ჩვენ ვესაუბრებით ჩვენ სტუმრებს, ამერიკის საელჩოსა და ილიაუნის წარმომადგენლებს და თვით გადაცემის პირველ ნაწილში რომ იწყება სკოლების შერჩევა, სადაც იქნება ხელოვნური ინტელექტის ერთგვარი კლუბები. ჩვენ უნდა გამომახვილოთ ყურადღება გრძელვადიან შედეგიანობის თვალსაზრისით, რაზე გვაგათვლა, რას ველოდებით. მინიმალური შედეგების შესახებ უკვე ვისაუბრეთ, რომ პირველ რიგში ამ პროექტის პარტნიორში სკოლის მასწავლებლებს აუმალდებათ კვალიფიკაცია და შემდეგ უკვე მოსწავლეები კლუბებში. და მნიშვნელოვანი არის ხოლმე, როდესაც ტექნოლოგიური თვალსაზრისით არსებობს რაღაც ტიპის წრე კლუბი, მათ უნდა შექმნან რაღაც პროდუქტი და აქ სტიმულის სახით უნდა იყოს ერთგვარი შეჯიბრობის პრინციპიც ალბათ და მათი შესაძლებლობების დემონსტრირება. აი ამ თვალსაზრისით თუ რამე ითვალისწინებს პროექტი? დიახ, ზაფხულში ამ კლუბებს შორის ჩატარდება შეჯიბრი, სადაც რეალურად ამ ეს მოსწავლეები ამ რობოტებს, რომელიც არდუინოზეა დაფუძნებული, ატრენინგებენ სხვადასხვა მანქანური დასწავლის ალგორითმებზე და სწორედ ეს შეჯიბრი იმაში ჩატარდება, თუ ეს რობოტის სენსორი რამდენად სწორად იყენებს ამ სხვადასხვა ალგორითმს, ანუ თქვათ სწორად ამოიცნობს სურათს, გაივლის ლაბირინთში და ასე შემდეგ. ანუ ხელოვნური ინტელექტის კლუბების მიერ შექმნილი პროდუქტების ინტელექტის დონეზე უკვე ამ კონკურსის ფორმატში იმშელებთ, ხო? დიახ, დიახ. თქვენი ჩართულობა ამ თვალსაზრისით, ანუ ამასაც დაესწრება საელჩო თუ უკვე რა დაგვიწერეთ? კი, რა თქმა უნდა, ეს არის უცვლელი ნაწილი პროექტის, როდესაც იგი ხორციელდება, ხდება მისი მონიტორინგი და ჩვენ დიდი სიამოვნებით ყოველთვის ვერთვებით, იქნება ეს ღონისძიება, საკონკურსო ღონისძიება, შერჩევითი ტური თუ ასე შემდეგ, ყოველთვის დიდი სიამოვნებით მივდივართ, ვესწრებით, ულოცავთ გამარჯვებულებს, გამარჯვებას, უსურებთ წარმატებებს. თქვენ ახსენეთ გრძელვადიანი შედეგი და რა თქმა უნდა ჩვენი გადასახედიდან, დონორის გადასახედიდან ამ შემთხვევაში ინვესტიცია განათლებაში არის ერთ-ერთი ყველაზე ღირებული განათლება, შესაბამისად განათლება იწყება პირველ რიგში სკოლებიდან და თქვენ მოგეხსენებათ რომ 2019 წლიდან განათლების სამინისტრო ახორციელებს ახალი სკოლის მოდელს, რომელიც უკვე 65 სკოლაშია და 2024 წლამდე ეს მოიცავს სრულიად საქართველოს ქვეყნის მასშტაბით. ამ რეალურად მიდგომის და ამ რეფორმის კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ ცვლილება იწყება სწორედ საკლასო ოთახიდან, რომ იგი უნდა იყოს მორგებული თითოეულ სტუდენტზე, მის საჭიროებაზე და შესაბამისად უნდა შედგეს ისეთი პროგრამები, რომლებიც გათვალისწინებენ, რომლებიც დაეყლება ექსპერტების რჩევებს, 12 სექტორული ჯგუფი ექსპერტების მუშაობს ამ მიმართულებით. და ჩვენთვის საინტერესო იყო და ამ შემთხვევაში მიმზიდველობა ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტისაც იყო ზუსტად ის, რომ აი ესეთი პროექტები გამოარჩევენ სკოლებს იმ თვალსაზრისით, რომ ეხმიანება მიმდინარე რეფორმას, ზრდის ძალიან კრეატიულობას ბავშვებში, ნერგავს ინოვაციურ მიდგომებს, შეაქვს განსხვავებული პროექტები, განსხვავებული ხედვები, მით უმეტეს რომ დღევანდელ დღეს ახალი ტექნოლოგიები და აი ესეთი მიდგომები, რომელიც არის სრულ ლიად ახალი სიტყვა ხო ჩვენს რეალობაში, ხელოვნური ინტელექტი არის ასე ვთქვათ დეფიციტში, მისი ცოდნა, მისი ათვისება და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა უთხრა იმპლემენტატორს ამ შემთხვევაში ჩვენს გრანტიორს ილია სახელმწიფო უნივერსიტეტს ამ ძალიან საინტერესო იდეის შემოთავაზებისთვის და დიდი ენთუზიაზმით ველოდებით ამ პროექტის წარმატებით განხორციელებას. გასაგებია. ჩვენ ვეხებით თემას, რომელიც არის საკმაოდ მოცულობითი, სიღრმისეული და ერთგვარი ფილოსოფიური საჯილდაო ქვაც არის კაცობრიობის, იმიტომ რომ ძალიან მოკლედ რადიოსმენელსაც რომ შევახსენოთ, ხელოვნური ინტელექტის შედეგი არის მინიმუმის ბოტები, რაც ამდენი საუბრის საგანი არის. და ჩათებში რომ და სოციალურ ქსელში გვესაუბრებიან, აქიდან დაწყებული, დასრულებული მაგალითად თვითმფრინავის მართვით, სადღაც წელიწადის წინ იყო თუ არ ვცდები, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში საუკეთესო სამხედრო მფრინავს სამხედრო შეჯიბრი, ну, იმიტირებული, რა თქმა უნდა, მოუგო ხელოვნურმა ინტელექტმა. ჭადრაკში რომ კომპიუტერმა მოუგო ადამიანს, ეს ვიცით.
go რომელიც ერთ-ერთი თული თამაშია და ჩინელი არის თუ არ ცდები სოფლიოში ყველაზე ძლიერი და ვუნდერკინდად ითვლება ამ თვალსაზრისით ძალიან მარტივად მე რამდენიმე წლის შემდეგ მოუგო ასევე ხელოვნურმა ინტელექტმა მოკლედ ხელოვნური ინტელექტი აი იწება ეს მინიმუმიდან და სრულდება პრინციპში მისი დასასრული ჯერ ჩვენ არ ვიცით და სანამდე წავა ეს ყველაფერი ამასინათ ილონ მასკს ჰქონდა ინტერვიუ სადაც იგი ამბობს რომ იმაზე უფრო სწრაფად ვითარდება ხელოვნური ინტელექტი ვიდრე ამას მოველოდით და იმაზე უფრო რთული შეიძლება დადგეს შედეგი ვიდრე ამაზე შეგვიძლია ვიფიქროთ როდესაც ჩვენ მიერ შექმნილი ხელოვნური ინტელექტი შეიძლება გახდეს უკვე შეიძლება კი არა ამის დიდი რესურსი აქვს ჩვენზე ბევრად უფრო ჭკვიანი და გადაერთოს იმაზე რომ უკვე თავად მართოს ადამიანი, ნუ ეს ცოტა ისეთია ფუტურისტული აპოკალიფსური, მაგრამ რო შევხედოთ რეალობასთან გარკვეულწილად ახლოსაც არის. ეს მცირედი ფილოსოფიური განშა. საინტერესო არის ქალბატონო ნანა თქვენი ხედვა ამასთან დაკავშირებით, ჯერ ერთი საქართველოსი წირი რესურსია სამწუხაროდ ამ კუთხით, რამდენად შეიძლება ამ კლუბებმა ეს ერთგვარი ბაზა შექმნან, ისიც გასაგები არის ყველასთვის უნდა იყოს რომ დღეს ჩვენ რა მოწყობილობებზეც საუბრობთ, შეიძლება ნახევარ წელიწადში უკვე ისეთი შესაძლებლობა გამოჩნდეს განათლების მისაღებად ამ კუთხით რომ ეს სუპერ მოძველებულიც კი აღმოჩნდეს და რამდენად შეგვიძლია რომ აი ამ მნიშვნელოვან ფილოსოფიურ თემაზე რაც გამომახვილია ყურადღება ჩვენს რეალობაში დავდგეთ აი ხალხო ხო არ გავჩერდეთ დასვაკეთებთ როგორ ვაკეთებთ ან რომ დავეციოთ თანამედროვე აი ამ ტექნოლოგიურ შესაძლებლობას ხელოვნური ინტელექტის კუთხით ანუ პირველ რიგში თვითონ პროექტზე ვისაუბრებ საქართველოს კონტექსტში, ანუ ამ ზუსტად ან თუნდაც ამერიკის, როდესაც MIT Media Lab-მა შექმნა ეს კურიკულუმი, ამის მიზანი სწორედ ეს იყო, რომ რადგან ხელოვნური ინტელექტი ამ დოზით ან მანქანური დასწავლის მეთოდები ამ დოზით შემოდის ჩვენს ცხოვრებაში, ამერიკაში მითუმეტეს უკვე სადაზღვევო კომპანიები ხელოვნური ინტელექტით წყვეტენ, ვის როგორ დაზღვევა მისცენ, ზოგიერთ უნივერსიტეტს რეკრუტმენტის პროცესი აქვს ამაზე აწყობილი. ანუ ეს ფაქტობრივად ჩვენს ალგორითმები წყვიტავენ ჩვენ როგორი ცხოვრება გქონდეს და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ის როგორც თავის დროს წერაკითხვის გავრცელება იყოს, სწორედ ესე ამ ტექნოლოგიების ცოდნის გავრცელება და ამ კურიკულუმის საკმაო ნაწილი არის ზუსტად ეს რომ რისი შესაძლებლობები აქვს ხელოვნური ინტელექტს, როგორი მომავალი აქვს და როგორია ხელოვნური ინტელექტის ეთიკა. ხა ჩვენ ზეპირდაპირ მთელი სათაური არ თარგმნით, მაგრამ MIT-ის კურიკულუმს უსად ესე ქვია AI plus ethics. და როგორი არის, ანუ რა უნდა, როგორ უნდა დავხვდეთ ხელოვნური ინტელექტის მასობრივ შემოსვლას იმისთვის, რომ არასწორი გადაწყვეტილებები არ მივიღოთ. ის ხელოვნური ინტელექტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რომელიც შეიძლება ჩვენს ნაცვლად მართვა დაიწყოს, ზოგადი ხელოვნური ინტელექტი ჯერ საკმაოდ შორს არის. აქამდე ბევრი გვიკლია, მაგრამ კონკრეტული ფუნქციებისთვის საქართველოშიც უკვე რამდენიმე სტარტაპი არის, რამდენიმე კომპანია არის, რომელიც ამას იყენებს. იგივე პულსარ AI, რომელიც იყო ძალიან წარმატებული ეგზიტი ჰქონდა და რამდენიმე ათეულ მილიონად გაიყიდა ამერიკაში, სწორედ ეს პულსარ AI, სწორედ მათ ამ ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა მეთოდოლოგიებით დაიწყეს და შემდეგ ეს გამოიყენეს ამ მანქანების კიდვაგაყიდვის პროცესის ავტომატიზაციისა და კლიენტთან ურთიერთობის ავტომატიზაციისთვის და სწორედ ამიტომ და ძალიან დიდმა კომპანიამ ეს პულსარ AI, ანუ ქართველი ახალგაზრდები არიან, რომლებიც მოსწავლეები იყვნენ სულ რამდენიმე წლის წინ. გასაგებია. და ამ პროექტის მიზანი სწორედ ეს არის, რომ აი ამ მოსწავლეებს დავანახოთ რამდენად პერსპექტიულია ეს სფერო, დავაინტერესოთ, ანუ ამ ქედან რა თქმა უნდა ისინი ხელოვნური ინტელექტის სპეციალისტები ვერ გამოვლენ, ეს არის იმისთვის, რომ მათ მოტივაცია გაუჩნდეთ, დაინახონ, რომ თვითონაც შეუძლიათ ამ პროცესებში მონაწილეობა და შემდეგ უნივერსიტეტებში ბევრი მათ შორის ჩვენც გვაქვს კომპიუტერული ინჟინერიის და კომპიუტერული მეცნიერების პროგრამები და აირჩიონ ეს პროგრამები როგორც მომავალი კარიერა. გასაგებია. მე ფიქრობ აქ უფრო არის რეალურად აქცენტი იმაზე, რომ ბავშვებს გაუღვივოთ ინტერესი უკვე როგორც აღინიშნა, აი ამ კომპიუტერულ მეცნიერებებს და ახალი ტექნოლოგიების მიმართ, იმიტომ რომ ჩვენი ვალია რომ ფეხი აუწყოთ დღევანდელ დღეს და ჩვენ ცხოვრობთ ციფრულ რეალობაში, სადაც უკვე დიდი ხანია გამოიყენება ძალიან წინწასული ტექნოლოგიები და შესაბამისად თუ ეს არ დავიწყეთ სკოლებიდან, მაშინ უკვე მაღალ და მაღალ საფეხურებზე შესაძლებელია უკვე დაწევა გვიანი იყოს. ის ვარაუდი კიდევ რაც თქვენ გამოთქვით, რომ შესაძლოა რამდენად არის ამაზე მიმდინარეობს ასე ვთქვათ საუბრები, რამდენად შესაძლებელია ჩანაცვლება ალბათ არ იქნება სწორი სიტყვა, მაგრამ თუნდაც რაღაც საფრთხე ძალიან შორეულ მომავალში
Am şam tăvăşii când calbut oina na ucatesat bună brio expert. Am speroşit, tu mă picrop rac. Am azi sau barit. Zile na trebuie dacă am urit scule. În martie vom izez din gaum din arom. Hello nur intelect. Ei măcle bulia emoțiuri intelect. Și să bem să te emoțiuri intelect. Israt adamia nebi aseti asta cât simți drept cu un tuis xoc la adamia. Nici tu să emoțiuri intelect. Și să bem să te îngoni israt să izeti. Tia, ches zile ni seti sirmisul da rac. Togadi momavlis tema, tumca ubralot am problemis amoceva, shekhna imdgomareobam rom igive chkuiani kamerebi rats gzebze chvens mozdraobas akontrolebs. Igive sakhis amomtsnobis shesazlebloba rats khelnuri intelekti shedegia, magalitet uke adamianis uplebis mimartulebit kvetazia saobari da amasinat gaertianebulierebis organizatsiam tsamoaqena iniciativa rom shemoigon ertgvari moratoriumi rom ramdenime tekhnologiaze rom Ținem algoritmele psihologice, intelectice, maturi, sahis amonsnobi, da, sa zuga de obrib sirpceși, adamiane bis, satul tvalo, mecanisme pse. Meure scriva se veri sau barirom. Rato daitsqo es tema rom imdenat strafad vitardeba khelonuri intelekti rom khol ar davitsqot iseti saertashoris organizatsiis shekhnaze fikri romelis daregulirebs magalitsad storat tsarmartvos da kargat gamoqenebas imitoro Tehnologia romelis khelonuri intelektsia dapuznebuli sheileba gamoiqeno ketili miznebistvisas da tsudi miznebistvisas esets talke tema magram chven akhvarazet saubrobt samtsukharot chvengan sakartvelos sinamdvilidan zalyan shortsa da imets davitoeb rom თქვენი დაფინანსებით და თქვენი ინიციატივით ხელშეწყობით შექმნილი კლუბები სკოლებში მინიმუმ განათლებას მისცემენ მოსწავლეებს ამ თემასთან დაკავშირებით და დიდი იმედს დავიტოვებ რომ უკვე იქნებიან შემდეგ ის ადამიანები რომლებიც შედევრებს შექმნიან ხელოვნური ინტელექტის საქმით და თანამედროვე ადამიანის კეთილდღეობის ხელშეწყობითვის კიდევ ერთ არაერთ მოულოდნელ და სასიამოვნო შედეგს მოიტანთ. Მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა, მადლობა. მადლობა რადიომედის მენელს შევახსენებ, რომ ჩვენ მასმინძლობდით რადიომედის სტუდიაში ქალბატონ ნანადი ხამინჯიას, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპიუტერული და ელექტრული ინჟინერიის პროფესორია და სოფი ბზიშვილს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საგრანტო პროგრამების კოორდინატორია. ჩვენ ვისაუბრეთ იმ პროექტზე, რომელიც კონკრეტულად სკოლებში ხელოვნური ინტელექტის კლუბების შექმნას გულისხმობს. Ჩვენი დიალოგი აიტვირთება რადიომედის Facebook გვერდზე. Მადლობა დროებით.